იცი მოთა? რა? რა დაიხდი რა ჩემს საურიკა. და უთხრა გიჩივლებ თუ იმის გულისთვის რომ ესე იგი არასრულწლოვანი ბავშვისგან ფულს ზალავთო. მერე? ტიპი პროსტა ნახე რა რა შეგერწყილი ვიღაცაა. და იმას ქნა რა. მაგრამ მე კიდე დაურეკა დედაჩემს და უთხრა რომ ესე იგი რა ქვია რა ქვია ეგ ფული უკვე დახარჯულიაო და ანუ დაბრუნება არ არის, მოკლედ იმას ვზავ, მარტო 15 ლარი დამრჩაო. მერე? ანუ იმას ქნა და რა ქვია. ვაფშე თუ გინდა ანუ შენ უკვე მიეცი ფული მაგას? ხო, იმ დღეს ჩაურიცხე. მაგას ვიცნობ ადრე ვიყავ მაგის ერთად ვთამაშობდი ადმინ თუ რაღაცა ვიყავი. თუ გინდა ვეტყვი და ერთად გავაკეთოთ სერვერი, ანუ მოგცემ, მე ვიცნობ რა მოკლედ და ვეტყვი გამოვართმევ რაღაც იმას ლაუნჩერს და გავაკეთოთ თუ გინდა ჯეტიის სერვერი. რავი, მაგრამ აი მაგისგან შენც არ მოგატყუებს ბიჭო. არა კაცო, მე არ მომატყუებს ვიცი. რავი, გინდა ვკითხო? მაშინ ანუ მოკლედ რავი, ჯეტი მოკლედ მე რომ მე ახლა მაგ ლაუნჩერების გაკეთებაში ვერ ვერკვევი. მე ვიცი კაცო, მე ყველაფერი ვიცი. თან რაღაცებს კარგ თან გასწავლი რა ნელა-ნელა. ანუ ბევრი არც მე არ ვიცი, მაგრამ რო ესე რომ გავაკეთო რო ლაუნჩერი და ჯეტი. ჩემ კლასელებს უნდათ ლაუნჩერის შექმნა და ხო და თუ გინდა გავაკეთოთ, თუ გაქვს ფული მიცემული რაღაც გინდა მაშინ და კაროჩე თუ გაქვს ფული მიცემული და გეუბნება სერვერის მოქცემა გამოვართმევ, მე ვუთხარი. არ გინდა, არა, არა, არ გინდა, არა. არ გინდა ეგენი და მაგას ისევ ჯობია. არა, გადამგდები არ არის ვიცნობ. არ გინდა, არა თქვა რა.